მათი ხედვა, წარმოსახვის უნარი და გათენებული ღამეები ერთ დღესაც ქართული და არამარტო ქართული თეატრის სცენაზე აისახება. ეს მხატვარ დეკორატორების მომავალი თაობაა, რომლებსაც თავად კავკასიური ცარცისწრის, ზაფხულის ღამის სიზმრის და ლატვიური ხანუმას შემქმნელი ზრდის. გოგი ალექსი მესხიშვილის თანამედროვე დიზაინის სკოლა გავლილ სასწავლო წელს აჯამებს და მიღწეულ შედეგებს გვაცნობს. რუსთაველის თეატრის ფოიეში სკოლის სტუდენტების მიერ შექმნილი ინსტალაციები, სპექტაკლების მაკეტები და კოსტიუმების ესკიზებია გამოფენილი. შემდეგი ეტაპი უფრო მაღალი საფეხურზე უნდა ავიდეთ, აზროვნების და ასე შემდეგ. და რაც შეეხება სტუდენტებს, ეს დიდი კონკურსი იყო. 100-მდე ადამიანი იყო და იქიდან ამოარჩიე მე ვთქვი ეს სიტყვაში და ზოგიერთმა დატოვა. და ვის დარჩა? ძაა, მაგრამ უშო. გოგი ალექსი მესხიშვილის თანამედროვე თეატრალური მხატვრობის სკოლა საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით 2014 წელს დაარსდა. საკმაოდ მკაცრი შესარჩევი ტურების შემდეგ ცნობილმა თეატრალურმა დეკორატორმა საუკეთესოები აარჩია და ნელ-ნელა ხეზე ცოცვასაც ასწავლის. რუსთაველის თეატრში გამოფენას კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი მიხეილ გიორგაძეც დაესწრო. გადაუჭარბებლად შემიძლია ვთქვა, რომ მთლიანად კულტურის სამინისტროს დამსახურება არის. გულისხმობ ფინანსურ მხარდაჭერას ამ სახელოსნოს, ამ სკოლის გახსნა. ძალიან მიხარია, რომ ეს ერთგვარი ექვსი თვის ანგარიში არის. ახალგაზრდებმა თავის ნამუშევრები წარადგინეს, ძალიან ღელავენ. ჩვენი თვითეული ჩვენთაგან ის მხარდაჭერა და შეფასება ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის. მე ვფიქრობ, რომ ამ სკოლის გახსნით თბილისში შეემატა ადგილი, სადაც ნამდვილად პროფესიონალები გაიზრდებიან. თეატრალურ მხატვრულ სკოლაში დეკორატორების მომავალი თაობა იზრდება. სტუდენტებს პირადად გოგი ალექსი მესხიშვილი ასწავლის. თავად ცნობილი ხელოვანის ანგარიშზე არაერთი გენიალური სპექტაკლის ესკიზები თუ სცენოგრაფია, თუმცა მოსწავლეებისთვის არანაირ ფარგლებს არ აწესებს. პირიქით, ხელს მათი წარმოსახვის კიდევ უფრო გაფართოვებას უწყობს. თავიდან სკოლაში როდესაც მოვედი, ფაქტიურად ნოუზე ვიყავი, თუ შეიძლება ანუ ისე რომ ითქვას, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ამ მხრივ არანაირი განათლება არ მქონდა მიღებული. ჩემი პროფესია არის ძირითადად მოდის დიზაინი, რაც მე მაქვს აკადემიაში დამთავრებული და ეს ჩემთვის ყოველად უცხო სფერო იყო. Are you with me? Are you with me? ჩვენთვის ეს არის, როგორ გითხრათ, ანუ ჯერ ერთი ეს არის ახალი ადამიანების გაცნობის ჩვენიერი შესაძლებლობა და ახალ ადამიანებთან ერთად იძენ ახალ ცოდნას, ანუ არა მარტო მუშაობა აქ, არამედ უყურებ რას აკეთებენ სხვები და შესაბამისად ჩვენც იძენ გამოცდილებას აკეთებ, ხო? ანუ სხვა არაფერი არ არის, თუ არა გამოცდილება ეს ყველაფერი. რუსთაველის თეატრის ფოიეში გოგი ალექსი მესხიშვილის თანამედროვე დიზაინის სკოლის სტუდენტების ნამუშევრების გამოფენა 31 ოქტომბრამდე გაგრძელდება. რა თქმა უნდა, დამოუკიდებლად ხეზე ჯერ არც ერთი მათგანი არ ცოცავს, თუმცა ეს ის თაობაა, რომელთა ხელშიც ქართული სცენის მომავალია და ეჭვგარეშეა, რომ ყველა თუ არა, მათი დიდი ნაწილი გენიალური წინამორბედების გზას ღირსეულად განაგრძობს.